quadrati i mai in scontro. Ah, l'amministrazione è stato più gavi. Sarà mi sono bati. Allora, io sto versione gavi da giasta delle giornaliste che spondi randomie da menia, mai te se zamsi. Ცხინვალელი ჟურნალისტებისთვის გორში პარტიის გადაცემამ საკრებულოს ხდომაზე ხმაური გამოიწვია. დევნილი ჟურნალისტები მუნიციპალიტეტის ბალანსზე არსებულ შენობაში 18 კვადრატულ ფართს ითხოვდნენ, სადაც შესაძლებლობა ექნებათ საკუთარი საქმიანობა განახორციელონ. დეპუტატების ნაწილი მიიჩნევდა, რომ ცხინვალელ ჟურნალისტებს მათთვის ჯერ საქმიანობის ანგარიში წარედგინათ. Ამოყრა ეკნებათ დამოყრის ადგილიდან. რას დააკეთებენ? ეგ იმათის საქმეა. Არა, იმათი უნდა გააკეთოს. ერთ-ერთი საკითხი, რომელიც ეხებოდა 18 კვადრატული მეტრი ფართის გადაცემას ცხინვალიდან გამოსული ჟურნალისტებისათვის, რომ მათ ჰქონდათ თავშეყრის ადგილი და განახორციელონ თავიანთი საქმიანობა, მან მოითხოვა, რას აკეთებენ, წარმოგვიდგინოთ მათ თავიანთი ანგარიში. Ну, რა თქმა უნდა, შეიძლება ამ ანგარიშის წარმოდგენაც, მაგრამ ამ შემთხვევაში იხილებოდა მხოლოდ და მხოლოდ ფართის გადაცემის ან არ გადაცემის საკითხი. Თუმცა, მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან სერიოზული პოლიტიკური საკითხი, რადგან ცხინვალიდან გამოსულებს აბსოლუტურად აღარაფერი აღარ დარჩათ გორში, თუკი რაიმე ორგანო არსებობდა. ინსტიტუტი დახურეს, გაზეთი დახურეს, აბსოლუტურად გაუქმეს ყველაფერი და ეს ადამიანები ჯერ ცოცხლები არიან, ჯერ კარგად არიან და ახორციელებენ თავიანთ საქმიანობას. და რაც მათ საქმიანობას მე როგორც ვიცნობ შეეხება, ეს არის მართალია გაზეთი აღარ აქვთ, მაგრამ ისინი აწარმოებენ იმ მასალების თავმოყრას, დაკარტოტეკებას, ისტორიული მასალების, რომ მომავალმა თაობამ არ დაივიწყონ, საიდან არიან წამოსულები ჟურნალისტებს. ეხლა მე მიკვირს, რატო გამოიწვია ასეთი აჟიოტაჟი? ეს ტრავირებული ადამიანები, არა მარტო ჟურნალისტები, არიან მწერლები, იკრიბებიან ამ 11 ოთახში 18 კვადრატულში და მათ აქვს თავიანთი, იქ წერენ, ერთმანეთს უზიარებენ ამას და რა ვიცი, მე მგონი ჩვენ პირიქით ხელი უნდა შეუწყოთ ამ ადამიანებს და იმათმა რომ იგრძნონ, რომ ჩვენთან არის ინტეგრაციაში ჩვეულებრივად ამ ჩვენს მუნიციპალიტეტში ეს ადამიანები და მე ვერ ხედავ ამაში ვერანაირ ვერც დარღვევას და თუ მაინდა მაინც მოითხოვენ საკრებულოს წევრები, თხოვთ მობრძანდნენ, რომ ნუ რა სამუშაოებს ატარებს ეს ფონდი, თხოვთ რომ წარმოგვიდგინო. ძალიან თავდაბლად. საკითხი საკრებულოს ხდომაზე ხმათა უმრავლესობით იქნა მიღებული.